დაკლავს საქართველოს ფესტივალ არტ-გენს ამჯერად სამეგრელომ უმასპინძლა ზუგდიდის ბოტანიკურ ბაღში გამართულ კონცერტში მონაწილეობა ადგილობრივმა ანსამბლებმა მიიღეს. არტ-გენი მაყურებელს წელს მრავალფეროვან პროგრამას სთავაზობს. ფესტივალზე წარმოდგენილნი იქნებიან როგორც ხალხური, სიმღერის, ინსტრუმენტალური მუსიკის, ქორეოგრაფიის, სეპერსიტყვერებისა და რეწვის ოსტატების საქართველოს ყველა კუთხიდან, ასევე საქართველოში მოღვაწე ეროვნული უმცირესობების სტუმრები კავკასიიდან და ევროპის სხვადასხვა ქვეყნებიდან. ფესტივალი უკვე მეცხრე წელია წარმატებით მიმდინარეობს. მომდევნო კონცერტებს წყალდუბო, ჩოხატაური და ფოთი უმასპინძლებს. შემაჯამებელი ცხრადღიანი დასკვნითი ნაწილი ტრადიციულად თბილისში გაიმართება. ჩვენ არა ვართ სამუზეუმო კულტურა და თაროზე შემოსადები ექსპონატი. ეს ყველაფერი ჩვენს ყოფაში ცოცხალი სახით არსებობს და ჩვენ ამის რეალური მემკვიდრეები ვართ. ქართველი ვარ და ყველა ქართველი სულში და გულში დევს ეს ფოლკლორი და მაყოფილი ვარ ძალიან.